საუკეთესო ფოტოგრაფიული ნამუშევრები მთელი მსოფლიოდან თბილისის რიგით მესამე ფოტოფესტივალზე წელს 500-მდე ხელოვანის ფოტოს გამოფენენ. ფესტივალი, რომელიც შვიდ გამოფენას აერთიანებს, დღეს ეროვნულ გალერეაში გაიხსნა და 5 ივნისამდე გაგრძელდება. მსოფლიოს ასობით ფოტოხელოვანის ფოტოკამერით დანახული სამყარო ქართველ დამთვალიერებელს უკვე მესამე დელის. ფოტოფესტივალი დღეს ეროვნულ გალერეაში ქართველი და უცხოელი ფოტოგრაფების ნამუშევრებით გაიხსნა. მე ძირითადად მნიშვნელობა მიმაჩნია, რომ ქართული ფოტოგრაფიის ინტეგრირება ხდება ამ ფესტივალით და ამ ფესტივალის გავლით მსოფლიო ფოტოგრაფიის სამყაროში. წლევანდელი ფესტივალის პროგრამა შვიდ გამოფენას აერთიანებს და თანამედროვე ფოტოგრაფიის ყველა თემას მოიცავს. მათ შორისაა ამერიკელი ფოტოგრაფის სტენლი გრინის ჩეჩნეთის ომის სერია, რომელიც კავკასიელი დამთვალიერებლისთვის პირველად 31 მაისს გაიხსნება. ეს არის ფოტოგრაფი, რომელსაც ყველაზე საინტერესოდ და ყველაზე მძაფრად გადაიღო ჩეჩნეთის ომი. ფესტივალს არ აქვს ერთი თემატიკა, თუმცა რა თქმა უნდა არის ესეთი ძირითადი ხაზები, რა თქმა უნდა არის განსაზღვრული. ჩვენთვის აი ესეთი ძირითადი ხაზი იყო ერთ-ერთი მაგალითად შავი ზღვის ფერები. შავი ზღვის ფერების სერიაში გამოფინა ნამუშევრები ფრანგმა ფოტოხელოვანმა. It's my first exhibition in Georgia. პირველად ვიღებ საქართველოს ფოტოფესტივალში მონაწილეობას და ძალიან ვღელავ. ეს ფოტოები თბილისის ფოტოფესტივალისთვის გადავიღე ბათუმში. ძალიან მიყვარს ფოტოგრაფია, ძირითადად პოლაროიდით ვმუშაობ. პროფესიით ჟურნალისტმა ფოტოგრაფიას ხელი სერიოზულად 10 წლის წინ მიჰყო. მისი შემოქმედება ფერთა მრავალფეროვნებით გამოირჩევა, ამბობს, რომ ამით გარკვეული რომანტიზმი შეაქვს თავის ფოტოებში. ქართველი ფოტოგრაფის ნათელა გრიგალაშვილის სოფლის თემატიკაზე შექმნილი ნამუშევრები კი დამთვალიერებლისთვის ხვალ გაიხსნება. ეს არის ჩემი პირველი ფერადი ფოტოსერია, ქვია დედაენა. ეს არის დოკუმენტური ფოტოსერია, ძირითადი თემა არის სოფელი. ძალიან საინტერესო პროგრამები, ძალიან შერეულია და შესაბამისად გამოდის, რომ გვაქვს ისეთი ევროპული ნაწილი, რომელიც არის ფრანგული ფესტივალის მიერ მოწოდებული და გვაქვს მეორე ნაწილი, რომელსაც უკვე ჩვენ თვითონ ვქნით, ვეძებთ ავტორებს. ფესტივალი, რომელიც ევროპის კვირეულის ფარგლებში იმართება, ფოტომოყვარულებს ერთი კვირის განმავლობაში განსხვავებულ სივრცეში ელის. კვირის კულმინაცია ფოტოგრაფიის ღამე იქნება, რომელიც აბანოთუბანში 2 ივნისს გამართება.